ჩვენ გვაქვს განსხვავებული ბევრი რამ, შეხედულებები, თეოლოგია, ფილოსოფია, რწმენა, მაგრამ დღევანდელ დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვიდგეთ ერთად, იმიტომ რომ სასწორზე დგას ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის მომავალი ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ გვექნება თავისუფლება, თუ ჩვენ არ გვექნება სიტყვის თავისუფლება და რწმენის თავისუფლება, მაშინ ჩვენს ხელმძღვანელობასაც, ჩვენ რელიგიურ ლიდერებასაც აზრი ეკარგება, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ შევძლოთ თავისუფლად ვთქვათ ის, რაც ჩვენს გულში და ჩვენს სინდისში არის. ამიტომ ჩვენ დღევანდელ დღეს ყველანი ერთად უნდა ვიდგეთ. არა აქვს მნიშვნელობა ვის რა ფილოსოფია აქვს და ვის რა აზრი აქვს. დღეს საქართველო უნდა იყოს ერთიანი, ერთიანი მიზნისაკენ. ეს არის თავისუფალი საქართველო, ეს არის საქართველო, რომელიც ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ჩვენია და ჩვენ ვირჩევთ, როგორი უნდა იყოს ჩვენი მომავალი. ამიტომ ჩვენ გაერთიანებული ვართ ყველა, არა აქვს მნიშვნელობა დღევანდელ დღეს არაფერს. ყველა უნდა ვიყოთ ერთად და ჩვენ მე მწამს, რომ ჩვენ ავაშენებთ ისეთ საქართველოს, სადაც ყველა ადამიანი იქნება თავისუფალი. ამიტომ ვდგევართ აქ და ჩვენ ვიცით, რომ გამარჯვება მხოლოდ არის იმაში, რაც ღმერთმა დაადგინა, თავისუფლება ღმერთმა მისცა ადამიანებს და ეს ღმერთის ნება არის, რომ ჩვენ ვიყოთ თავისუფლები. ამინ.